5 ივნის გარემოს დაცვის საერთაშორისო დღე აღინიშნება. ამ დროს მსოფლიოში სხვადასხვა ღონისძიებები იმართება, რომლის მიზანია საზოგადოების ცნობიერების ამაღლება. თუ როგორ უნდა იცხოვროს ადამიანებმა ისე, რომ გარემოს ზიანი არ მიადგეს. რამ საქართველოს მწვანეთა მოძრაობის წევრი ჩვენთან საუბარში იმ ვითარებაზე საუბრობს, რომელიც ქუთაისში გარემოს დაცვის კუთხით არის შექმნილი და საზოგადოებას მოუწოდებს ბუნების დაცვაში საკუთარი წვლილი შეიტანოს. Проблема დღეისათვის რაც ყველაზე მთავარია, ეს არის ასე ვთქვათ ავტოტრანსპორტის მოძრაობის დარეგულირება, მისი რაოდენობის და ხარისხის დარეგულირება და მეორე სისუფთავის საკითხები, დაბინძურების საკითხები. ქვეყანაში უკვე მოქმედებს მძლავრი ასე ვთქვათ საგანმანათლებლო ბაზა ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით და შესაბამისი იძულებითი მექანიზმებიც არსებობს, რომ მოვაწესრიგოთ საკითხი. რამდენად დაცულია ქუთაისში გარემო და რა აბინძურებს მას ყველაზე მეტად ამ კითხვით საზოგადოებას მიმართეთ? მოსახლეობა ბუნების მთავარ დამაბინძურებელ ფაქტორად ავტომობილების გამონაბოლქვს მიიჩნევს. ქუთაისში სხვა ქალაქებთან შედარებით ნამდვილად დაცულია. გამონაბოლქვი ახლა როგორ არა, მანქანების გამონაბოლქვი არის, ზიანს აყენებს ქალაქს, ბავშვებს. 5 ივნისი გარემოს დაცვის საერთაშორისო დღე 1972 წლის 15 დეკემბერს გაეროს გენერალურმა ასამბლეამ გამოაცხადა. გაეროს გარემოს დაცვითი დღის აღნიშვნა მიზნად ისახავს ადამიანთა პასუხისმგებლობის გაცნობიერებას გარემოს მიმართ.